Titkos, ubralot, mevter de teril, kamiadvil da uetrat shroma, darogot shukse, moprenam teris, sitkwa slis sitkwa, da zomas zoma, martslebis debnas. საქართველოს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტრო, ქალაქ თბილისის მუნიციპალიტეტის მერიის კულტურის, განათლების, სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა საქალაქო სამსახური, საქართველოს კინოაკადემია, სტუდია კოციო, ზიოგენე 2020. წარმოგიდგენთ შემეცნებით საგანმანათლებლო პროექტს რადიო კინო თბილისის საგანძურის ძიებაში. ნინო ჩხიკვიშვილი, ცისფერყანწელთა ლიტერატურული ბოჰემა. ჩიტუნები შემომსხდარან ხეზე, დაღელეში ჩახატულან ერთა. აულო უშურველი მხარჯველი იყო ჯიბოს ჯიბით. ბოჰემური ცხოვრება, ჟურნალ გაზეთების ბეჭდვა, სტუმრად ჩამოსული რუსი პოეტებისა და სხვათა გამასპინძლება ძვირი სიამოვნება იყო. ჯიბოს ჯიბე, ეს კალამბური ამბობდნენ აულოს არ უთქვამსო, აკაკი მიხუმრა თავის დროზეო. პაოლოს რა ენაღვლება, ცხოვრობს ასე ჯერჯერობით ჯიბოს ჯიბითო. მერე დამკვიდრდა ეს ფრთიანი გამოთქმა საზოგადოებაში. ასე იყო თუ ისე, პაოლომ თავისი ვერ მოიშალა და ტიციანსა და ნინასაც გადაუხადა ქორწილი. ქორწილი გაიმართა 1920 წლის 14 იანვარს. ზუსტად ერთი წლის თავზე გაჩნდა მათი ქალიშვილი ნიტა. ქუთაისში დარჩენილ კოლაუს ტიციანი უდეპეშებდა ქორწილის ამბავს და ეპატიჟებოდა. ქალაქი ქუთაისი, აფთიაქის ქუჩა, ნიკოლოზ ნადირაძეს. თბილისიდან 12 იანვარი 1920 წელი. ოთხ შაბათს ჩვენი ქორწინება, გაგვახარე და ჩამოდი, ეცადე ვალერიანის წამოყვანაც. ნინა, ტიციანი. კოლავ, გთხო, 14 იანვარს ჩამოხვიდე თბილისში. ამ წერილს კაფეში წერდა გაკრეტინებული ვარ. იქნებ ჭიჭიკოც, წამოიყვანო. ჭიჭიკო ვალერიან გაფრინდაშვილია. მე უთუოდ მოგელი. რომ მიმტკიცებ მეგობრობას, ამის იმედი მაქვს. ნინო მაყაშვილი წერს: მე და ტიციანმა გადავწყვიტეთ ჯვარი დაგვეწერა 14 იანვარს. ნინაობას აოლო ქალაქში დახქროდა, ყველაფერს შოულობდა, რაც კი საჭირო იყო. მხოლოდ ქალაქში კი არა, ბათუმშიც კი წასულა და იქიდან ჩამოუტანია ფლერ დორანჟის ყვავილების ნაცვლად ცოცხალი პარმიზიები. ატარძლის ფატარო მოერთო. მენიუც თვითონ შეუდგენია და მზარეულები და ოფიციანტები ქიმერიონიდან მოუყვანია. გრიბოედოვის ქუჩის 18-ში ბიძაჩემის საშა ჭავჭავაძის ბინა თავის გემოვნებით მოართვევინა და ქორწილი იქ გადავიხადეთ. გულზე ყველას წითელი მიხაკი დაებნია. სტუმრებსაც კი აულო ეპატიჟებოდა. თავის ფულს ხარჯავდა. თავად დახეული შარვალი ეცვა, მაგრამ ამას ყურადღებას არ აქცევდა. იგონებს ტიციან ტაბიძის ცოლი და ეს მოგონებები იმდენად სახიერია, ფერადოვანი, რომ ცოცხლად ხედავ ყველა სურათს და გონია, შენც იმ რეალობის ნაწილი იყავი და უბრალოდ დროთა სვლამ ბევრი რამ დაგავიწყა და ახლა მოგონებების წაკითხვისას ყოველი სურათი,
გარდასულ დღეთა ერთბაშად გაцоცხლდა და აფერადდა რომ შეიძლებოდეს დაუსრულებლად მოვიგონებდი ყველა იმ დღეს მოხუც ნინა მაყაშვილს რომ აგონდება რათა მეტი სიმძაფრით გაцоცხლდეს ყანწელთა ეპოქა რასაც ცისფერ ყანწელთა ოჰემასაც ვარქმევთ ახლა გადავინაცვლოთ პინტავას დუქანში ...1923 წელია. წარმოიდგინეთ, ქალაქური პატარა დუქანი თითქოს არც არაფრით გამორჩეული და მაინც მოწმე ყანწელთა და ფუტურისტების გაპაექრებისა. აქეთ ყანწელების ხედან, იქით ბოშორებით სუფრასთან, ფუტურისტები და მათ შორის რა თქმა უნდა სიმონ ჩიქოვანია. იწყება პურობა. როცა პოეტები უფრო მეტად შეზახოშტნენ, წამოდგა სიმონი, დაიწყო სადღეგრძელოს თქმა. გაიხედა ცისფერ ყანწელთაკენ და გამომწვევად ხმამაღლა წარმოთქვა. ჩავარტყათ ჩექმა ლირიკას თავში, რომ გადმოდინდეს სისხლით ცისფერი. ამაზე ყანწელები გამწრალა, მაგრამ პაოლოს მისებურად დაუშოშმინებია ყველა. გაგრძელებულა ლხინი. მერე პაოლოს ქაღალდის ხელსახოცი აუღია, ზედ რაღაც დაუწერია და ეს ხელსაწმენდი, როგორც ქაღალდის ჩიტი, ფუტურისტთა სუფრისთვის ისე დაუმიზნებია, სიმონ ჩიქოვანის თეფშზე დაცემულა. სიმონი ქაღალდს დასწვდომია, დაუხედავს და გაღიმებია. უწინ ლეკები, შმაგი ქისტები თავზე ესხმოდნენ კახეთის მდელოს. დღეს კი ჭაბუკი ფუტურისტები ანადგურებენ ძველ საქართველოს. ამიტომ არ გსურს წეროთ ლექსები და ვეშურებით პინტავას დუქანს. ჯობს მწვადი, ღვინო, წიფე ნესვები, გიჟმაშ პაოლოს, ტიციანს მსუქანს. არჩევანია სახელოვანი, ჩვენ კი სიცოცხლეს კიდევ ვეცდებით და მიხარია, რომ ჩიქოვანი მე მანადგურებს მანიფესტებით. მიუწერია პაოლოს სიმონისთვის. ო, ჰა, როგორია ასეთ მეინახეებთან ჯდომა და ამ ყველაფრის თანამონაწილეობა. კარგია, აბა რა, ანდა პაოლოსა და ტიციანთან, გოგლასა და დედას ლევანასთან ქეიფი რადღირს. ამ ამბავს ცნობილი მეცნიერი აკაკი გაწერელია იგონებს. საერთოდ პაოლო იაშვილის სტიქია სანადიმო ბაღებსა, ნახევარ სარდაფებსა და სასტუმროებში მოლხენითაც გამოიხატებოდა. ერთხელ 1925 თუ 1926 წელს გაზაფხულზე პაოლო იაშვილმა ტიციან ტაბიძემ და გიორგი ლეონიძემ დროს გასატარებლად კახეთში წამიყვანეს. გომბორი არ გადაგვილახავს, სართიჭალის სასადილოში დავრჩით. დედას ლევანა მომიძებნეთ, თბილისელი ძმები ვეპატიჟებით. დაავალა სასადილოს პატრონს პაოლომ. სასადილოში გრძელი მაგიდები იყო ჩამწკრივებული. ნახევრად ფარღალალა დუქანს მიწური იატაკი ჰქონდა. სად იყო და სად არა მალე დედას ლევანაც გამოჩნდა. ხელი საშუალო ტანის კაცი იყო, მოგრძო სახისა, ნიკაპამდე დაშვებული, წვრილად შეკრეჭილი ულვაშებით. თემური ქუდი ეხურა, ძალზე დინჯი და შრომელი გლეხის ტიპს მოგაგონებდათ. იფიქრებდით, ესესა ეზოში ოჯახურ საქმიანობას მოაცდინესო. სტუმრები მეფურად შეეგებნენ მას. დედას ლევანამ დინჯად შეიფერა საზეიმო რიტუალი.
აულო იაშვილის მარცხენა იღლიაში შეყუჟული შევცხეროდი ჩვენი პოეტის ნადიმს, რომელშიც ასე ნათლად გამოსჭვიოდა ქართული ხინის ყველა შესანიშნავი თვისება: სმაში თავდაჭერილობა, მარტო პაულო ცლი და ვეება ფიალებს და ჩინებული მჭერბეტყველება, რასაც ლექსების ზეპირად წარმოთქმა, ექსპრომტები და დედას ლევანას შეუდარებელი ტენორი აგვირგვინებდა. დედას ლევანას ყოველი სიმღერის დამთავრების შემდეგ პაულო წამოდგებოდა, მისკენ გასწევდა და ფეხზე მდგარი ორივენი ხრებზე ემბორებოდნენ ერთმანეთს. კახური ვოკალისა და იშვიათი ღვინის ემბაში თითქმის ხელახლა ინათლებოდნენ ქართველი პოეტები. ერთი სიმღერა უიღბლო სიყვარულის გამოტირება იყო. დღესაც არ ვიცი, ფოლკლორული წარმოშობისა იყო თუ თვითონ მომღერლის მიერ შეთხსული. დავიხსოვე მხოლოდ სიმღერის დასასრული. სევდიანად, მაგრამ თაფლივით ტკბილად გაჭიმული ბოლო ნოტი. სიმღერის დასასრულს პაულო იაშვილმა წითელი ღვინით სავსე დიდი ფიალა იატაკზე დაანარცხა და თავი ჩაქინდა. დედას ლევანას ბოლო სიმღერამ თუ ააფეთქა მისი ტვინი ვერანი, პაულო იაშვილი თავდახრილი იჯდა მაგიდასთან სასადილოს იატაკზე. სპირალურ კალებად მიედინებოდა წითელი ღვინის წორილი ნაკადები. ანდა კაფე ქიმერიონის გახსენება რა დღირს? Был день осенний კიდევ კარგი დღემდე რომ შემორჩა რუსთაველის გამზირზე, რუსთაველის თეატრის სარდაფში. ეს ერთი შეხედვით, უტყვი და მაინც ყველაზე მეტყველი, ერთ-ერთი მემატიანე ყანწალთა ბოჰემური ცხოვრებისა. კაფე ქიმერიონი. ტიციანის ცოლი ნინო მაყაშვილი კი იგონებდა. ტიციანი ხშირად მწერდა და წერილებში მთხოვდა, რომ მალე ჩამოსულიყავი და დროზე მენახა ქიმერიონის კედლებს, როგორ ხატავდა ხატვარი სუდეიკინი. და მას თურმე ჩემი დახატვა ჰქონდა გადაწყვეტილი. მართლაც თბილისში რომ დავბრუნდი, შესასვლელი უკვე მოხატული იყო. ლადო გუდიაშვილიც ჩართულიყო ამ საქმეში. ხატრები გამუდმებით მუშაობდნენ ქიმერიონში. თბილისში რომ დავბრუნდი, შესასვლელი უკვე დახატული დამხვდა. ქიმერიონის შესასვლელის თავზე ლადო გუდიაშვილის ნამუშევარია. ლადოს ნიამორს ჯეირანს ეძახდნენ. გონი ამიტომაც აიღო ჯეირანი თავის ემბლემად. შესასვლელის მარცხენა მხარეს სუდეიკინი ხატავდა. ჯერ კაფე ინტერნაციონალის ქალიშვილებს შორის ტოგაში გამოწყობილი პოეტი იდგა. შემდეგ ვერა, სუდეიკინის ცოლი, შუა საუკუნეების ქართული ფრესკების კოსტუმში. მის წინ კი ყანწით ხელში ესპანურ ქუდიანი პაოლო. გვერდით პიეროს სამოსში ტიციანი ბროწეულის ხეს მიხდნობოდა. იქვე იყო სუდეიკინიც, ძველ რუსულ სამოსში. შემდეგ ფრესკაზე იაკობ ნიკოლაძე, ლადო გუდიაშვილი და დავით კაკაბაძე გამოეხატათ. მე კი კოლომბინას კოსტიუმში
მათ ჩირაღდნებით ვანათებდი. მე ყველაზე ნაკლებად უგავდი ჩემ თავს, რადგან სუდეიკინი მეხსიერებით მხატავდა. ქიმერიონი შიგნით დავით კაკაბაძის უზარმაზარი ტილოთი იყო დამშვენებული. ხატვის დედა როწეულის ხის ქვეშ. დანარჩენ კედლებსაც სუდეიკინი ხატავდა. ჩამტრეულ სარკეებს, რომლებშიც ირეკლებოდნენ ადამიანები, სარკის ნამსხვრევებში დანაწევრებულნი. სურათებს შორის ეკიდა სხვადასხვა საინტერესო ნიღბები. კაფეში ღამღამობით მივდიოდი. ხატრები თავთავიანთ კიბეზე იდგნენ და ხატავდნენ. ჩვენ ქვემოთ ველოდებოდით. სასმელ საჭმელი მოგქონდა ხოლმე და ზემოთ ვაწვდიდით. სუდეიკინი კი დიდი შთაგონებით გვიყვებოდა იმ ადამიანებზე, რომლებიც დამსხვრეულ სარკეებში ირეკლებოდნენ. ეს საოცარი იმპროვიზაცია იყო. მოჯადოებულნი, გამთენიისას ბრუნდებოდით შინ. მერე ნინა ტიციანის წერილს ახსენებს ქიმერიონზე და ვგონებ, არ იქნება ურიგო ჩვენც რომ გადავიკითხოთ ერთი ნაწყვეტი. რაც არ უნდა მოაბრუნოს ვალერიან გაფრინდაშვილმა უკუღმა პეიზაჟი, ვერავინ ვერ იტყვის რომ იყოს მეტი სიხარული გარდა აპრილის სითეთრისა. ჩემთვის აქამდე აუხსნელი ფაქტია, აზიის პოეტებმა რატომ გააღმერთეს მაისი. გოლოვინის პროსპექტს მაშინ უკვე ერქვა რუსთაველის, როცა ერთმა მოსკოველმა ჟურნალისტმა და თეატრალმა ლვოვმა პირველად გაგვაცნო სერგეი სუდეიკინი. ყველა იმ ხელოვანთაგან, რომელნიც რუსეთის სამოქალაქო ომმა საქართველოში ჩამოიყვანა, უთუოდ საინტერესო დარჩა სუდეიკინი. სუდეიკინმა ჯერ რევოლუციამდე დასტოვა პეტერბურგი ავადმყოფმა და ნერვებ განადგურებულმა. ის მაინც მოხვდა მობილიზაციაში და მსახურობდა არმიაში. შემდეგ კი თითქმის ერთი წელიწადი იწვა ყირიმის სანატორიუმში. მისმა მეგობრებმა და ყველაზე უფრო თვითონ მან დაჰკარგა იმედი გადარჩენის. მე არასოდეს არ მიგრძვნია სიკვდილის მეტაფიზიკა ისე დაჯერებით, როგორც სუდეიკინთან საუბარში. მისმა მეგობარმა, პეტერბურგელმა მხატვარმა, საველი სორინმა, მისცა მას პირველად აზრი საქართველოში წამოსვლის. არის რაღაც აუხსნელი სუდეიკინის და სორინის მეგობრობაში. ეს შეუძლებელი შემთხვევაა მოცარტის და სალიერის დამეგობრების. სუდეიკინში ნამდვილად არტისტის სულია, რომელიც მხატვრის სახით დადის ქვეყანაზე. სორინი აძლევს მის ცხოვრებას მიწიერ აზრს, რაც საჭიროა იმისთვის, რომ შიმშილით არ მოკვდეს არტისტი. არ ვიცი, დარჩა თუ არა ვინმეს აწერილი რუსეთის სამი წლის წინ. იყო რაღაც ფანტასმაგორია, მართლა ასტრალური მტვერი გაყინული სიცივით თოვდა მაშინ რუსეთში. იყო სამოქალაქო ომი, ჩრდილო პოლუსის ოკეანის სიცივე და შიმშილი მისტერიამდე. კულტურული ადამიანები კოცნიდნენ მიწას ჩვენი თვალის წინ, თბილისში, და ტიროდნენ, როცა ხედავდნენ ელექტრონის სინათლეს. თითქოს საფლავიდან გამოღვიძებული ხალხი ვერ იტანდა ჰაერს და სინათლეს. ყველაზე უფრო გოგემა და გაბედული პოეტი, თითქოს ტენკა რაზინის ტემპერამენტით, ვასილ კამენსკი ტიროდა კაფეში, როცა გრძნობდა სითბო ჟრუანტელს და დაოსებულად რუსული სიმართლით ყვებოდა ამბებს მოსკოვის სიცივეზე. მაშინ ჩვენ გვესმოდა ფრაზა, რომელიც შემდეგ ერთმა ახალგაზრდა პოეტმა ჩამოიტანა პრაღიდან. აკადემიკოსი პოეტი ივანე ბუნინი ამთქნარებს და ამბობს: ღმერთო,
დამსვა ერთხელ მაინც საქართველოშიო. აქედან წარმოდგა ლეგენდა საქართველოს ოაზისობისა. აქედან განმეორდა ბიბლიური ლეგენდა, რომ სამოთხე უნდა ყოფილიყო ევფრატის გადმოღმა. ერთი შეხედვით გრძნობთ უთუო დიდარდისც, ღია ცისფერი თვალები, რომელსაც შეხვდები მხოლოდ რუს არისტოკრატიაში, ტანი ატლასის სიმჩატით და ანტიური ფორმებით, 40 წელზე მეტი. ვინ იტყვის, რომ ის კიდევ არ იყოს ლიცეისტი, ნამდვილი გამართლება დორიან გრეის. ღია თვალები მაინც ინახავენ ახალგაზრდობასა და შემოქმედებასთან ერთად რაღაც დიდ წყევლას. სუდეიკინს მარტო ვერავინ წარმოიდგენს. მას თან დახვდება თავისი მუზა. ეს თითქმის დაუჯერებელი ამბავია საუკუნო არტისტული სიყვარულისა. ვერა არტუროვნა ლური სუდეიკინისა, გრეთხენის თვალებით, რომელიც აჩერებდა ერთ დროს თბილისში ყველა გამულელს, ვისაც ჰქონდა რაიმე ესთეტიკური. ამ ქალმა მთელი თავისი სიცოცხლე შესწირა სუდეიკინს, მაგრამ ამ თავგამწირვას ჰქონდა და აქვს გამართლება. ეს ალბათ ყველაზე უფრო შეყვარებული ცოლქმარია ყველა არტისტებს შორის. სუდეიკინის ყველა სურათი ვარიაცია ერთი სახის, რომელიც გავს თანამედროვე მადონას და ამ გარემოებაში სრულიად არ არის ერთ სახეობა. ძლიერი სიყვარული ანათებს უთვალავი სხივებით. La plainte de deux cœurs, un roman comme tant d'autres qui pourrait être le vôtre. პირველი შეხვედრა, როგორც ყოველთვის, იყო პაოლო იაშვილი. წვიმიან აპრილის დღეს ჩვენ მოვხვდით კაფე დარბაზში. პირველი გრძნობა, რომელიც შეიძლება შენიშნო სუდეიკინის აღტაცება პაოლო იაშვილით. ეს არის ტრადიციის თავმოყარეობა. ეს არის პაოლო იაშვილის ახალგაზრდა სიხარული, მისი პირველი სახე პუშკინის მეგობრებში. გაბედვა, პათოსი, მოცარტობა. სუდეიკინი გრძნობს ამას როგორც არტისტი. მეორე, სუდეიკინისთვის საქართველო პუშკინის, ლერმონტოვის და ტოლსტოის კავკასიაა. სუდეიკინმა მიწიშვილს პირველად ამ დღეს დაარქვა ნაპოლეონი და ამ დღის შემდეგ ყოველთვის იკითხავდა მას როგორც ჭინკარს. მე მგონია, პირველად სუდეიკინმა იგრძნო პოეტური სახე ნიკოლო მიწიშვილის. სუდეიკინმა მთხოვა მისულიყავი მასთან ბინაზე, რომ მენახა ყირიმის ეტიუდები. გრიბოედოვის ქუჩა, ლვოვის ბინის ქვეშ, თითქმის სარდაფი ოთახი. ოთახის სავსე სურათებით მე იმ დღეს პირველად ვიგრძენი, რომ სუდეიკინი არის მუსაიფის გენია, როგორც უაილდი. პირველი აზრი იყო დაგვეწერა დიალოგი მხატვარზე და კერძოდ ქართულ გამოფენაზე, რომელიც იყო მოწყობილი თავრობის ხარჯით დიდების ტაძარში. მე გულგრილად უთხარი, რომ მივიღებდი დიალოგის ფორმას, რადგან ის თვითონ გენიალურად ლაპარაკობდა მხატვრებზე. მე ჩავწერე მაშინ მისი წერილი ქართველ მხატვრებზე და დავბეჭდე გაზეთ საქართველოში. და მგონია, ეს ერთადერთი წერილია საქართველოში ნამდვილი ოსტატის, დაწერილი ცოდნით და სიტყვის უჩვეულო ეკონომიით. პირველი გაკვირვება ეს იყო ნიკო ფიროსმანი, გენია აუხსნელი და საქართველოს გამართლება.
ყური და ღვინო, кейფი და სიხარული. თუ ნიკო ფიროსმანს კახეთში არ უცხოვრია, კახეთში მაინც უმოგზაურია. ამბობენ ყოფილა ერთდროს ობერკონდუქტორი. არის ირონია ბედის. სხვა ყველა აპოკრიფული სიტყვები, თუნდაც რომელსაც ავრცელებს მოსე თოიძე, მხოლოდ მოგონილი ამბებია. ჩვენ ცისფერყანწელებმა პირველად თბილისში გავხსენით სეზონი კაფეში. ბევრი ალბათ მოიგონებს კაფეს, რომელსაც მაშინ დარბაზი არ ერქვა. დიასახლისებში გვახსოვს პოეტესა განდეგილი და იუსტიციის მინისტრის შალვა მესხიშვილის ცოლი ქეთო. მოულოდნელად დაიწყებოდა ლექსების თქმა, პირველად დაიწყებდა და შემდგომ სხვა გამოსვლებს დირიჟორობდა პავლო იაშვილი. გამიადვილდა უეცრად შრომა და როგორც შუქზე მოფრენა მტერის. ლექსებს ამბობდნენ ტიციან ტაბიძე, ლელი ჯაფარიძე, ლექსი უთქვამს ბალმონს, სერგეი გოროდეცკის, ზდანევიჩს და ბევრ სხვას. მეგობრებო, არის დრო რომ წამოდგეს არისტო ჭუმბაძე, რომელიც ამ დროს ემზადებოდა დიპლომატად სკანდინავიაში გასამგზავრებლად. მაშინ ჩვენ მოვინდომეთ ქონოდა ჩვენი საკუთარი კაფე. ბინა აღმოჩენილი იყო, მაგრამ იყო სიძნელე. ქართული მთავრობა ერიდებოდა რეკვიზიციას. ისე კი ვინ დათმობდა ბინას? მაშინ ქართულ არტისტებისთვისაც არ იყო თეატრი. დავიწყეთ ფიქრი კაფეს მოწყობისათვის გრანდიოზულ ფორმებში. სამი თვის შემდეგ, როცა ბინა გადაცემული ჰქონდა მწერალთა კავშირს და მისი თავმჯდომარე კოტე მაყაშვილი ელოდა ვინმეს, ვინც ამ კაფეს მოაწყობდა, უცებ გამოჩნდა ივანე მაჩაბელი. საქართველოში ვერავინ დაიჩემებს მეტ თეატრალობას, ვიდრე ივანე მაჩაბელი. ბევრს მოიგებდა მაშინ თბილისის ოპერა და დრამა, რომ ივანე მაჩაბელი ყოფილიყო ანტერპრენიორი. მას აქვს გამბედაობა და არტისტებისათვის საჭირო დიქტატორის ხელი. აქ პირდაპირ იწყება ისტორია ქიმერიონისა. Manchester, Liverpool. მე ყველაფერი განვიცადე თავგანწირულად და შეცდომები ყოველგვარი მოვინანია დაბადების დღეღამითელ. საქართველოს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტრო, ქალაქ თბილისის მუნიციპალიტეტის მერიის კულტურის, განათლების, სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა საქალაქო სამსახური, საქართველოს კინოაკადემია, სტუდია კოცი, სოკო სტუდიო, დიოგენე 2020, რადიო კინო, თბილისის საგანძურის ძიებაში. ტექსტს კითხულობდა კობა ცხაკაია. გასასრულებელი.